Photoshop-ის საფუძვლებს. ყველა ფრის დათრულმა და ვითახსნას არ დავიწყებ, რა თქმა უნდა. Ამის მაგერ განახეთ თითოეულ გზას, თუ როგორ დავამუშავოთ ფოტოები. Პარალელურად ახსნე იარაღებს, რომელიც გამოყენებულია ამ ტექნიკებში. Პირველ რიგში რომ გახსნით Photoshop-ს, დაჭერთ Create New, ან File და New, ან Open, რომ აირჩიოთ ფოტო, რომელზეც გინდათ რომ იმუშავოთ. Ამ შემთხვევაში მაქვს ფოტო desktop-ზე შენახული. Da განახებთ როგორ გადავაკეთოთ ფერადი ფოტო ნახევრად ფერად ნახევრად შავთეთრ ფოტოს. Განახებთ როგორ შეგვიძლია ერთ-ერთი ვაში დავდოთ ფერადი და ნახშენი გავაშავთეთროთ. Მაგრამ სანამ ამას დავიწყავდეთ თქვენი ფოტოშოპი შეიძლება სხვანაირად გამოიყურებოდეს და განახებთ ახლავე როგორ გავასწოროთ ეგ. Birer likşem. Tuga oktu tüken. Malalı tat. Originali. Photoshop es otkot eseti. Şe gud ziliyorum. Zedmeti pancire bir gavut işit. Marjana gilakit. Da close. Tavuk polut layer de pats, layer tablo çamba uydan at lurçi hazır o geçti ba uşup kalıs, da tablo çamba. Tak iser tavuk çero, uprut hal seçin ergo ziyara gari. Şimdi şevizle, şevizet workspace, new workspace, da tavuk zarut sahile. Şevizle hut. Ama şimdi oval çarpışas, şimdi gnayir ikneva. Ağram, kovalı şimdi koysuz tu arı koş, şey güzel olur da kendin alırçıyot. Çöne, workspace, normal çöne dağıt. Ben halkı da uyduğut. Aysarız penebi, layers. Akçağın asırı foto kokus şemot anili. Bu rol davet kapat orcer. Da ok, rats bloks moksnes. Şimdi şey güzel ya, plus istacerit. Ahalip pena şey oknat. Magram, İse okuyumu çamu videt rom es potomu inişnos da ara cari elpena. Şimdi gavurçiyot Quick Selection Tool. Es menü uru gamu uvant. Şe güzel davac kapıta gamu uzuyot mouse ise rom mouse heli ara uşuat. Anu bro marjina gilagi davacı iru da gamu o menü. Gavurçiyot meore. Mo inişnot nebis meri uvaşli romantik günda. Zabuşup, alt it, eha rogur vahlo, alt ista gorgula çırtsovat riyalıp, şemizler mi vahlo da davuşur. Davuşat eha ara riska da çıtın elim agram, tu şem tkoyit kada gütsta, şemizliye davacıyor altıs, da rogur çıxayot minus da eha da çareşi, rat nişten su şemizliye eseni muvaşur. Zedbeti rıtsmay nişten eseni. Ამის შემდეგ შევდივართ select modify expand. Ავირჩიო ყოველთვის მაგალითისთვის 2 პიქსელს და დავაჭერ OK-ს. როგორც ხედავთ 2 პიქსელით გაიზარდა მონიშნა იმ ადგილებსაც მონიშნავდა რაც ამ იარაღით არ მონიშნა. Შემდეგ ვაჭერ მარჯვენა ღილაკს ამ ფენას სურათსაც არის და duplicate layer. Და OK. რაც გაორმაგებს ამ ფენას. Შემდეგ ამ მონიშნურზე პირდაპირ შემიძლია დავაჭირო delete რომელიც წაშლის ამას თუ გავთიშავ ხედავთ რომ ეგ ადგილი წაშლილია მაგრამ რატომღაც ქვემოთაც წაიშალა ამიტომ ავირჩიო ამ მონიშნის იარაღს დავაჭერ alt-ს და ქვემოთ minus და ეხატება Maynız kolu şemtkışız gada vatara pakırı rametu monişnuluya gait işiz. Maynız maynız arıla muhtarıq. Evet adım. Çoğulu bürü ortakadat başlaya arıqsak. Onda monişnot. Pena romer zetaris amaçları ulaştı.
Şimdi şöyle diyorum. Image, Adjustment, Black and White. Normal şartlar çıkardı. İşte daha önce OK. Magram bu inayda komuta pena ise uperadıya. Rodisa çavur tavtan penas. Komutan da muçteba imtari iladgilas. İş başlı. Romel başlı sadgilit. Zemuta pende namucerit. Tam bir rolü de vakit için yoksanit. Quick Selection Tool. Romelits kuyukmarı var mı? Sırapat mı onun için try mi adgile? Asabı penebi. Romelits Ertman etse şey güzel gadavala gud. Sonra su penaz ertir olduğumu şahat. Da uksan tasavı efekti Romelits fotos şahat et çıxdiyiz. Skavsat şevet istebi yoksan sığa sığa yarağabı mı oğul gavgut ilapşim. Şekizel daha komentarıda konkretulat ragin datrami xilot. Magram ikamda vet istebi rom. Vipo kargi gizabı. Da kreativul gizabı rom. Auksan sığa sığa yarağabı. Rats adı bu produlat kasagi bikini bu da. Vidri rom. Dağıtırılmada bir tam ıksatı tuğulu yarağı yarasak etmiş. Madalı bak uğradığı bir süs, mamalı şu kodramda.